მესამე საპრიზო ადგილი ალბანეთი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს არ არის სილამაზის და სამოდელო კონკურსი. აქ არის სილამაზის და ტალანტის კონკურსი. ნაწილი კონკურსანტების წარმოდგენილი არიან ტალანტით, ნაწილი კი სილამაზის კონკურსში გამარჯვებულები. Second runner-up. მეორე საპრიზო ადგილი Bulgaria, boy. ბულგარეთი, მისტერ ბულგარეთი. Second runner-up. Miss Serbia. მეორე საპრიზო ადგილი სერბეთი. First runner-up. Mr. Ukraine. პირველი საპრიზო ადგილი First runner-up. Miss South Africa. პირველი საპრიზო ადგილი სამხრეთ აფრიკა. ეხლა კი მინდა ჩვენთან შუაში მოვუხმო კონკურსანტებს. ესტონეთი, Miss Estonia, please. ესტონია, please. მე მინდა გოგონებმა დაგეხმარონ და სურათები გამოართვათ. საქართველო, გიორგი მეტრეველი. United Arab Emirates. არაბთა გაერთიანებული სამეფო, Bulgaria, please. მის ბულგარეთი. საქართველო, ანის დეკანიშვილი. კიდევ აი ამ 4 და მოლდოვა. Moldova, please. მისტერ მოლდოვა. ესე იგი, Turkey, Mr. თურქეთი, Turkey. მისტერ თურქეთი. თურქეთი, მოლდოვა, ესტონეთი, საქართველო, არაბთა გაერთიანებული სამეფოები, საქართველო, ბულგარეთი, აპლოდისმენტები. და ამ ქვეყნებიდან მხოლოდ 2 გოგონა და ბიჭი გახდება საპრიზო ადგილის მფლობელი და გამარჯვებული. და მაშა სენინი ვინ არის ვიცე Vice Miss Planet is Georgia Ani Stepanishvili. გიორგი ლუჩკა Stepanishvili. ვიცე მის პლანეტა 2022 საქართველო. ანი თუ შეიძლება აი აქ დადექით. წინ მადლობა. Vice Mr. Planet Turkey. ვიცე მისტერ პლანეტის ტიტული მიაქვს თურქეთს.
The title of top model of the planet goes to Estonia, Anam. Top model of the planet.